Вихилавт Туара, оппозиционная коалиция, сорета соцда, отхитрый сарчане, вистусклав, эстемари, сактуалури, радган машем де граца, эртиан националури модзраубис, лидер мамоуца, да оппозиционная партия, эпсром каэртиан эбулигнен, националур модзраубас, танертат, радганна коалиция, сорета соцда, отхитрый сатвис, сакмаут беурма, оппозиционная партия, мгамутква, имасан дакавширабит, претензиаром, мимартвис форма, ромелицко. Да я мутс одебас, арико и срити чей забором партнёры бисатуис, мама воли партнёры бисатуис миемарта, эстерти олазе диди оппозиционный партий с лидерса, стор да кидан гамом динаре, чон вихилет, амко ирискан молобаши, киде варти инициатива коалиция санакавшира битам чератес лелос гангашкерда, стор да лелос са парламентом дивани лана галдава гуерт дебахла, гия этерши моге салме бит калват ана лана мадлоба имисатус, ром цалиян гадат уртоли графикис миухедават, трогамон Сакартвелуши, ИЦИТ, Уканескана или Целебизган Молубаши, Ургахан Суплебиспиру Бабши, Арис, Политику Ревели, Сакамаут, Иртпировани, Толсазар Ситром, Уриполюсия, Реалурат, Куанаши, Ирти Арис, Мартвели Партия, Картулиот Снепа, Тамиуре, Уэллазе Диди, там Суэли, оппозиционная партия, Сина Хели Суплеби, там Черкита, там Суэли, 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 политикури организация, румелтанец, камшири, аресодес, арекнебода, да, если хотите, например, да, чем ты сродосец, лелуши, цевриянда, боди, да, черкита в сазугаду, румбедро, баши, румса, чем хавул, баши, арекнебода. Схода схопиртан, румлебец, рагац, камшири, схода схохели, сухлебе, бездрос, система, да, наша улептан, да, радкмонда, и сунда, попелего, альтернативный, часовый, оппозиционный, цала. И полюсия политику рвелзе, румышец им попива сакартвелу. Чего не цитрон был утлебез ганмогу баши, цалин ртулума периода вам обыцея, парта углицком рвисатус ганса потребет ушуя радгана, чуэли политику лидеры бе ухненна. Са самартлобан жадовис коэшта из цалин ртулеб тако улдгур политику рсакмиян обаз, а мы вдруг улаждаем, что ури арчевные вещи, что не сдвигаем, а мы вдруг улад ковид из периода. Мы говорим, что это вода, мы сам, шершем, тут мартолог из арчевных взе, что еще тавазит, вертиан оппозицию, спектрс, он копил его коалициюри, тут мартолог из модели Дагуэна Хабина, да, миури туши, там увидит конкретную политику, продасовую политику партии, пускай чем дыкари моделит. Урята создал отхитрый спис, сарчевно, канун де глубит, агарарис коалициепи, арис, иртияни пропорциули система. Ше сабами се дехла, рапформит мохтеба коалициеп за салбай, джер на ревентор, твитон коалицию реформа, агар муязреба от создал отхитрый сарчевно, вообще, не гаргала махуля курат гэбас партии с таваждомарем Мухмед Майрти, а национальный возрос рапформит, че ставаза из свадеского партии ебс. Паграм чвен лилус мигуачния, ром аргия из схадия капертолыва, чвен армигуачния сцовет оппозиции зиртиянат Мухсениева, куэла оппозицию партия сау сапутари, тристе среги сапутари политикури идентоба, да, мы сотрудничаем, что с гаршему, когда стало оппозиция, смотрим, как и мадам я, что ли бы сари хос политику рицала, что ли бы хос конкретно ли пирову, вара хос мешнуло бы, румели хели супле бистрос, румел хели супле бы сар муадра, на тут сходи, а мы смотрим, были ара хос мецело бы систему дана шауши, что ли бы гапартов без мецлиеры, без фонд, без дарга, без специалистов, конкретно ли политику рипартии, без мадам модели,
რომ მიღწეულ იქნეს მომავალი არჩევნების შემდეგ კოალიციური ხელისუფლება, რაც არის კიდეც ჩვენი მიზანი და იყოს ბალანსის და გადამოწმების და სისტემა, ამისათვის საჭირო არის კოალიციური ხელისუფლება. კოალიციური ხელისუფლებისათვის არ შეიძლება ყველა ერთის წინააღმდეგ. Უნდა იყოს მოდელი ალტერნატიული ცენტრის გაჩენის და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ელექტორალურადაც ეს არის სწორედ ის მოდელი, რომელიც დაამარცხებს ამ ხელისუფლებას და რაც მთავარია, ხელს აღარ შეუწყობს ორპოლუსიანობის გაღრმავებას. Тех, როდესაც ორპოლუსიანობაზე საუბრობთ, ოპოზიციაშიც იგრძნობა ეს, მაგალითად წეგამ საუბრობდით ოპოზიციურ პარტიაზე, ერთიან ნაციონალურ მოძრაობაზე. გვინდა თუ არ გვინდა აუცილებლად უნდა შევეხოთ ხოლმე ამ თემას, რადგან ეს არის პარტია, რომელსაც ყველაზე მაღალი რეიტინგი აქვს ოპოზიციურ პარტიებს შორის არჩევნების დროს. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით ხომ არ მოიაზრება, ახლა როდესაც ხედავთ, რომ ორპოლუსიანობა თვითონ პარტიაშიც კივე იგრძნობა, ხომ არ მოიაზრება თანამშრომლობა ნაციონალურ მოძრაობასთანაც, მიუხედავად იმისა, ერთ ან მეორე ფრთასთან გამოკვეთილი არის ეს ორი ფრთა, მიუხედავად იმისა, რომ მოწოდება ლევან ხაბეიშვილისა ნამდვილად არც ერთ ოპოზიციონერს არ მოეწონა? Макам, ჩვენ парламентში, საქართველოს парламентში თანამშრომლობთ ყველა პოლიტიკურ ძალასთან. Ეს არის მუდმივი თანამშრომლობის რეჟიმი, ცხადია კანონპროექტებთან დაკავშირებით, ევროკომისიის 12 რეკომენდაციის მიხედვით საკანონმდებლო პაკეტების შექმნასთან დაკავშირებით. Ეს ჩვენთვის არის ყოველდღიური მუშა პროცესი. Парламентს გარეთ პოლიტიკური პარტიები ვართ კოორდინაციაში იმ მნიშვნელოვან საკითხებსაც, არის ჩვენი ეროვნული ინტერესები და რაც არის ჩვენი ხედვები ევროპული არჩევანის მიმართულებით. მაგრამ რაც შეეხება უშუალოდ საარჩევნო კოალიციებს, გამოვრიცხავთ ჩვენ კოალიციას ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან, გამოვრიცხავთ იმიტომ პირველ რიგში, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ყავს აბსოლუტურად სხვა მომრჩეველი. გარდა ამისა, ჩვენ ვიცით და გვაქვს ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები იმ ბუნდოვანებასთან დაკავშირებით, რაც არის ჩრდილოვან მმართველობასთან დაკავშირებით, მაგრამ ამას ამ ეტაპზე თავი გავანებოთ. მოსახლეობის დაკვეთა არ არის ორი პარტია იყოს ამ ქვეყანაში. მოსახლეობის დაკვეთა არის არსებობდეს პოლიტიკური და პარტიული პლურალიზმი და ცხადია, ადამიანს, რომელსაც არ სურს არც ერთ პოლიტიკურ ძალას, არც მართველს და არც წარსულში ხელისუფლებაში მყოფ პოლიტიკურ ძალას მისესხმა და ამას მუდმივად აფიქსირებს ყველა გამოკითხვაში, მას სურს იხილოს ალტერნატიული პოლიტიკური და მიზიდულობის ცენტრი. სწორედ ასეთ შემთხვევაში მივიღებთ შემდეგ უკვე კოალიციურ მმართველობას და არა ისეთ შემთხვევაში, როდესაც ხალხს ისე ვარჩევანი გაუხდება მხოლოდ მოქმედსა და წინა ხელისუფლებას შორის. ეს კიდევ უფრო მეტად დააბნევს ჩვენს ამომრჩეველს, კიდევ უფრო მეტად მოხდება წინა ხელისუფლების არდაბრუნების ან მობრუნების შიში, შემდეგ ხმების გადანაწილება, თუნდაც ქართულოს ნებაში და ამობრუნება. ჩვენ ვართ ძალა ალტერნატიული, შემდგარი ისეთი ხალხისგან, რომლებიც ვაზროვნებთ საქართველოს ეროვნული ინტერესების ფარგლებში, გაცხადებული გვაქვს ჩვენი პოლიტიკური კურსი, რაც გახლავთ პროდასაუნური ვექტორი, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობა, ჩვენი მიზნები, ჩვენი ამოცანები, ვართ აბსოლუტურად გამჭვირვალე პროცესები და ჩვენ მიგვაჩნია, რომ გადაწყვეტა პრობლემის ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანაში ორპარტიულობის დამარცხების და ჯანსაღი პროცესის შემოყვანისთვის პოლიტიკაში საჭიროა, რომ იყოს კოალიციური მმართველობა. კოალიციური მმართველობისათვის აუცილებელია მოსახლეობას მიეცეს არჩევანის გაკეთების საშუალება და ეს არჩევანის გაკეთება არის ალტერნატიული პოლიტიკური და მიზიდულობის ცენტრის შექმნა. სხვა შემთხვევაში ოპოზიცია დამარცხდება და კიდევ ერთხელ ამ ხმების გადალაგება მოხდება ნაციონალური მოძრაობის მოსურნე და ქართული ოცნების არმოსურნე, ან ქართული ოცნების არმოსურნე და ნაციონალური მოძრაობის მოსურნე. აი ამ ორ პარტიულ ჭედილში ვიქნებით მუდმივად, რაც ჩვენს ქვეყანას არ წაადგება და აუცილებელი არ არის, რომ მუდმივად ვიყოთ ამ ქაოსში. აუცილებელი აქედან
გამოსვლა, აუცილებელია ახალი ძალების შემოსვლა, აუცილებელია ალტერნატიული მიზიდულობის ცენტრის გაფართოება და დიახ, ჩვენ გვაქვს პრეზიდენტი არა, ვიყოთ ამ პროცესების ავანგარდში. დიახ, როდესაც მრავალფეროვნებაზე ვსაუბრობთ, ხოლმე არ შემიძლია არ აღვნიშნო ის, რაც ყველაზე დიდი იმედგაცრუება იყო, მაგალითად, ჩემთვის, როგორც ადგილობრივი მკვიდრისთვის, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს, ჩვენ ქონდა წინამოწვევის საკრებულო, სადაც იყო წარმოდგენილი 7 პოლიტიკური სუბიექტი და დღეს მივიღეთ ის, რაზეც ახლა თქვენ საუბრობდით, სწორედ ის, რომ დღევანდელი მოწვევის საკრებულოში ყავს წარმოდგენილი ქართული ოცნება, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და გახარია საქართველოსთვის. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი ვარდნა არის, როდესაც ჩვენ საუბრობთ სწორედ დემოკრატიაზე, იმაზე, რომ ყველას აზრი უნდა იყოს გათვალისწინებული, საერთოდ გარეთ დარჩა იმ ადამიანების აზრი და მოსაზრებები, ვინც აირჩია დანარჩენი პოლიტიკური პარტიები და ვინც ხმამისცა იმ ადამიანებს, ვისაც იმედს ამყარებდა, რომ რაღაცას შეცვლიდნენ ამ ქვეყანაში. მათ შორის მინდა ვაღიარო, რომ ერთ-ერთი ვიყავი მეც, რომელსაც არც ქართული ოცნებისთვის და არც ნაციონალური მოძრაობისთვის ხმა არ მიმიცია და იმედი მქონდა, რომ ჩემი რჩეული, ასე ვთქვათ, ჩემთვის სანდო პარტიის წევრი აუცილებლად მოხდებოდა საკრებულოში და გააჟღერებდა სწორედ იმ იდეებს, რომელიც მის ამომრჩევლებს ჰქონდა. იმედია, რომ მომდევნო არჩევნებზე ეს ყველაფერი იქნება შეცვლილი. მე მართლა მინდა, რომ ვიხილო მრავალპარტიული პარლამენტი და ვიხილო ასევე ადგილობრივ დონეზე მრავალპარტიული საკრებულოები, სადაც ყველას აზრი იქნება და ყველას ამომრჩევლის ხმა იქნება გათვალისწინებული. ახლა სანამ ბოლო კითხვას დაგისვამთ, მანამდე მინდა გკითხოთ, როგორც ვიცით, უკვე მიმდინარეობს გარკვეული კონსულტაციები პოლიტიკურ ძალებს შორის, ვისთან მოიაზრებს ამ ეტაპზე ლელო თანამშრომლობას, ან თუ არის უკვე ესეთი თანამშრომლობა, რომლობის რაღაცა ბიზგები დაწყებული. ლელო თანამშრომლობას მოიაზრებს ყველა ადამიანთან, რომელსაც სურს ამ ქვეყანაში ჯანსაღი პოლიტიკური პროცესების წარმართვა. არ აქვს მნიშვნელობა რა პროფესიის ადამიანია, მთავარი არის, რომ ადამიანი იყოს შინაგანად წესიერი, უყვარდეს თავისი ქვეყანა, უნდოდეს ცვლილებები მზად იყოს ამ ცვლილებებისთვის და ცხადია, ის ცვლილებები უნდა იყოს თანხმედრაში ქვეყნის ეროვნულ ინტერესებთან. ჩვენი პარტია ყოველდღიურად უფრო და უფრო ძლიერდება, ემატებიან ძალიან ბევრი ადამიანები, მათ შორის რეგიონებიდან და თბილისიდან. ჩვენ გაფართოებაში არ გულისხმობთ მხოლოდ პოლიტიკური პარტიების ან პოლიტიკური პარტიების კონკრეტული ადამიანების შემოერთებას, თუმცა არ გამოვრიცხავთ. მაგრამ ამავდროულად ჩვენ გვინდა და ყოველდღურად ჩვენ ვიღებთ ასეთ ხალხს ლელოში, რომლებიც წარმოადგენენ სხვადასხვა პროფესიების, სხვადასხვა ინტერესის სფეროს ადამიანებს და მათი მთავარი ინტერესი სწორედ გახლავთ ისეთ პოლიტიკურ ცენტრთან თანამშრომლობა, რომელიც არ არის არც ერთი ხელისუფლების პირობებში ჩართული სისტემურ დანაშაულში, არ აქვს რაღაც მძიმე ცოდვები ჩამოკიდებული და საბედისწერო შეცდომები ამ ქვეყნის პოლიტიკაში ყოფნის პერიოდში. არის ისეთი ხალხი, რომელსაც სურს რეალური ცვლილებები და ეს ცვლილებები არის მთავარი ხაზები ჩვენთვის დასავლური ორიენტაცია და ეროვნული ინტერესების ფარგლებში. უმნიშვნელოვანესი არის ჩვენთვის დეოკუპაციის საკითხები და სამშვიდობო პოლიტიკა ოკუპირებულ რეგიონებთან მიმართებაში და ცხადია პირდაპირი დიალოგი და ნდობის აღდგენა. ამიტომ ყველა ამ ფასეულობასთან და რეალურად ცვლილებებთან თუ არის ადამიანის ინტერესები დაკავშირებული, ლელოს კარი ღია ყველა ამ ადამიანისათვის და რა თქმა უნდა, ჩვენ გაძლიერებულები კიდევ უფრო მეტად შევცვლით იმ არსებული რეალობას, რაც ახლა გვაქვს და იმ ხალხის ხმა არ გვინდა დაიკარგოს და არ დაიკარგება, რომელსაც სურს განსხვავებული ალტერნატიული ჯანსაღი პოლიტიკური ძალის ხილვა და არ უნდა, რომ სიმძიმის ცენტრი იყოს მუდმივად ხელისუფლებასა და კონკრეტულ ერთ ოპოზიციურ პარტიას შორის განაწილებული. უნდა იყოს სივრცე დატოვებული ყველა იმ პოლიტიკური პარტიისთვის, სხვადია ბარიერი არსებობს და ბარიერის პრობლემას ჩვენ გადალახვის საერთოდ ვერ ვხედავს, მაგრამ უნდა იყოს ისეთი ძალები, რომლებიც მოახდენენ ამ ქვეყანაში კოალიციური მმართველობის ჩამოყალიბებას, რაც არის საუკეთესო მოდელი იმისათვის,
რომ ძალები, პოლიტიკური ძალები იყოს ერთმანეთთან ბალანსის სისტემით დაცული, გადამოწმების სისტემით დაცული და იყოს ჩანსაყი პოლიტიკური პროცესები და რა თქმა უნდა დემოკრატიული ინსტიტუციების და ინსტიტუტების სიძლიერე ამ ქვეყანაში. Тех поло კითხვა რაზეც გითხარით არ შემიძლია არ შევეხო დღეს კრიტიკული შეფასებები კიდევ ერთხელ გაისმა ევროპარლამენტში სადაც ევროკავშირის საქართველოს საპარლამენტო ასოცირების კომიტეტის მ12-ეს ხდომა მიმდინარეობს. მაინტერესებს იმ ცოტა დროში რომელიც დაგვრჩა რეალურად გადაწყვეტილების მიღებამდე ოქტომბერში უნდა იყოს ეს გადაწყვეტილება მიღებული როგორც ცნობილია რას მიაღწევს საქართველო დღეს რა ეტაპზე არის ეს 12 რეკომენდაცია თქვენი შეფასება რომ მითხრათ და რა შეგვიძლია კიდევ გავაკეთოთ ამ დარჩენილი თვეების განმავლობაში იმისათვის რომ რაზეც თქვენ საუბრობდით აი ეს დემოკრატიული არჩევანი და ეს დასავლური გზა რომელზეც საუბრობს ზოგადად თქვენი პარტია რომ სწორედ ეს არის საქართველოს არჩევანი რეალურად რომ დარჩეს ჩვენს მომავლად და აი დღეს რა ეჭვებშიც და რეალობაში გვიწევს ცხოვრება ის რომ რა ხდება რუსეთთან მიმართებაში ყოველდღიურად ის კრიტიკა სწორედ აი ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტისაგანაც მოვისმინეთ ანალოგიური კრიტიკა რომ საქართველო არის იმ ქვეყნებს შორის რომელიც აძლევს საშუალებას რუსეთს თავი აარიდოს სანქციებს აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით რა შანსები გრჩება იმისათვის რომ გავხდეთ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი ჩვენდა სამწუხაროდ ძალიან ძიმე არის დღევანდელი შეფასებები რასაც გადავავლე თვალი მაგრამ ჩვენ თქვენ მინდა შეგახსენოთ რა საკეთებდა ლელო მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ მთელი ზაფხული წინა ზაფხული ვიმუშავეთ იმისათვის რომ ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესაბამისად შეგვექმნა საკანონმდებლო პაკეტები და ყველა რეკომენდაციაზე ჰქონდა საკუთარი პასუხი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ლელო შექმნილი საკანონმდებლო ინიციატივები საკანონმდებლო პაკეტები მართლმსაჯულების საარჩევნო მედიის ანტიკორუფციული მიმართულების ორგანიზებული დანაშაულის მიმართულებით აღარ ჩამოვთვლი მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენი ინიციატივები, რომლებიც დაინიცირებული იყო პარლამენტში, მათ არ აღიარეს მზის სინათლე და ვერ მოხდა კომიტეტებზე მათი გატანა, ანუ არ მიიღეს მხედველობაში. ეს ყველა კანონპროექტი იყო შეჯერებული საღაზრთან, იყო ვენეციის კომისიის და ეთოოდერის დასკვნების გათვალისწინებით დაწერილი, ამავდროულად ფართო ინკლუზიური პროცესის ჩართულები იყვნენ. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, NGO-ები, ეს კანონპროექტები რომ გასულიყო ჩვენს პარტნიორებს, ჩვენს დასავლურ პარტნიორებს, ვინც დღეს გადაწყვეტილებას იღებს, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი მოხსნილი ექნებოდა. დღეს მდგომარეობით არის კი კიდევ შანსი, მაგალითად, როდესაც გამოდის საარჩევნო ცვლილებები, რომელიც პრაქტიკულად ერთპარტიულ დომინაციას აკანონებს და აბეტონებს ცესკოში, ეს ხადია ვერ წარადგება ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულებას. ის, რაც მიმდინარეობს ეს პროცესი ეროვნული ბანკის გარშემო, ის, რაც ხდება სასამართლოს გარშემო, ის, რაც ხდება მედია მენეჯერების მიმართულებით. ახლა ძალიან მარტივი ტესტი არის, თუნდაც ნიკო ვარამიას პატიმრობის საკითხი, ხო? რაც არის დისკრეციული უფლება საქართველოს პრეზიდენტის, მათ შეუძლია გამოიყენოს და რაღაც დეპოლარიზაციის მიმართულებით გადადგას ნაბიჯები. ამიტომ რაღაც შანსები დარჩენილია, მაგრამ ამ შანსების გამოყენება სწორად ის რომ ქვეყანა არ დაზიანდეს შეუძლია მხოლოდ ხელისუფლებას პასუხისმგებლობას აქ ვერ აიღებს ოპოზიცია, რადგან ოპოზიციამ თავისი გასაკეთებელი ყველაფერი გააკეთა, მაგრამ დღეს ხდება საბოტაჟი მთლიანად ამ პროცესის უმრავლესობის მხრიდან გაკეთებული განცხადებების და ქმედებების, ამიტომაც მათზე არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა, მათ კიდევ აქვთ შანსი რომ რაღაც გამოსწორდეს და ქვეყანა არ დაზარალდეს საბოლოოდ, მაგრამ დღეს რეალურად რომ გითხრათ, რომ მათ ამ შეცდომების გამოსწორების დიდი სურვილი და მზაობა აქვს, ამას ვხედავ, ვერ ვხედავ და რაც თავის მხრივ იქნება ძალიან მძიმე შედეგის მატარებელი ქვეყნისთვის. მიუხედავად ამისა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აქვთ რეალურად ეს ნაბიჯები გადასადგმელი, რომელიც შეიძლება პოლიტიკური და დადებითი ცვლილებები მოიტანოს ევროკომისიის შეფასების თვალსაზრისით, მაგრამ პოლიტიკური მზაობა, რომ მათ ამის მიმართ გააჩნდათ და ნებელობა, მე ამას ვერ ვხედავ.
Мадлова Миндаром, Гитхрат, Мисатустром, Вици, Залиен Шазгудули, Аут Трошим, Грамми, Угадава, Дами Сагаму, Нахет Трод, Залиен Гуа Интересев, Дайс Инициатива, Ромал Сацлило, Става за Опозицию, Урад Ганц, Обин Мукалакев, Сам Шим Твоя Ошит, Кой Надам. Не Опозицию, Арти Епсац, Става за